ძალიან მოხარული ვარ დინამო ავირჩიე, იმიტომ რომ არის დიდი ისტორიის კლუბი და საქართველოს დაბრუნება ეს ჩემთვის ძალიან დიდი სტიმულია. მით უმეტეს დინამოში მივესალმები გულშემატკივარს, ხალხს. გულშემატკივარს აღსთავარია მოუწოდეთ იმას რომ დაგვიდგეს გვერდზე და მივახცეთ ერთად გამარჯვებას და წარმატებას. სული ჩემპიონატია, დაძაბულობა არის, რაც მთავარია და სასიამოვნოც არის. ანუ გუნდს შეუერთდები და აუცილებლად ჩემ მაქსიმუმს დავდებ. შევეცდები რომ ყველაფერი გავაკეთო ამ კლუბისთვის, ამ ოდისთვის და ბიჭებთან ერთად მივახციო უდიდეს გამარჯვებას და შევეცადოთ რომ გავხდეთ ჩემპიონები. ბავშვობაში ბევრი ისტორია მაქვს მოსმენელი მამაჩემისგან დინამოზე. ძალიან ბევრი სასიამოვნო და რა თქმა უნდა, როცა გადავწყვიტე რომ უნდა დავრჩენილიყავი საქართველოში, ეგრევე მამაჩემისგანაც მივიღე ის, რომ ეს გუნდი უნდა ყოფილიყო დინამო, დინამო თბილისი. ანუ არც ბევრი არც გულაპარაკი ამაზე, ბედნიერად ძალიან ისე შევხვდით ამ სიტუაციას დღეს. ნამდვილად ბედნიერი ვარ ამ გადაწყვეტილებით, რაც მივიღე და დიდ მადლობას ვუხდი ამ კლუბს, ხელმძღვანელობას, პრეზიდენტს და თითოეულ ადამიანს, რომელმაც ამ ყველაფერში მიიღო მონაწილეობა. დინამო თბილისი, ჩვენი ქალაქი, ჩვენი გუნდი.